ეს იყო შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში და თქვენ გვე განაცხადი გააკეთეთ ხვალ შემოდის ფაიზერის ვაქცინაც, გვაქვს ასტრაზენეკას ვაქცინა და იწყება აქტიური ვაქცინაცია, ასე ვთქვათ, არამარტო სამედიცინო პერსონალისთვის. ეს ეხლა ცარკე პრობლემა არის, ბატონ თენგიზ ცერცვაძეც და მინისტრი საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ სამედიცინო პერსონალში არ არის ეს დიდი ენთუზიაზმი და პრობლემა, მაგრამ მსურველები ბევრნი არიან სხვა პროფესიული და ასაკობრივი ჯგუფებიდან. ამ შემთხვევაში საუბარია 60 წელს გადაცილებულებზე, თუ არ ვხდები, აი ეს დეტალები რო დაგვიზუსტოთ, როგორ უნდა მოხდეს მათი რეგისტრაცია, ბევრ ასაკოვან ადამიანს თავად არ შეუძლია თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, ჩვენ გვაინტერესებს როგორც მათი ოჯახის წევრებს, მაგალითად მე მაინტერესებს ჩემი სახლიდან გაყვანის პრობლემა არის და რეგისტრირების შემთხვევაში თუა შესაძლებელი ადგილზე მისი ვაქცინაცია და ასე შემდეგ. აი ეს ტექნიკური დეტალები რო უთხრათ საზოგადოებას. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგახსენებთ დღეს შედგა ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრა კლინიკებთან, კლინიკის ხელმძღვანელობასთან, როგორც თქვენ ბრძანეთ შემოტანილია ასტრაზენეკას ვაქცინები, რომლითაც ხორციელდებოდა ვაქცინაცია, მათ შორის ერთ-ერთი განმახორციელებელი იყო კავკასიის მედიცინის ცენტრი. უკვე დაიწყება ფაიზერის ვაქცინაცია სამშაბათიდან მოყოლებული. შესაბამისად, თქვენს ცენტრში უკვე მიმდინარეობს ვაქცინაცია. ჩვენს ცენტრში სამედიცინო პერსონალი აიცრა თქვენი უკვე? იახ, გიორგი, ჩვენს ცენტრში მიმდინარეობს ვაქცინაცია ასტრაზენეკას ვაქცინით. უკვე ჩვენს ცენტრში 500-მდე პიროვნება არის ვაქცინირებული. რამე გართულებას ხო არ ქონდა? არანაირ გართულებას არ ქონია ადგილი. ასევე როგორც ბატონმა სანდრომ ძალიან მართებულად აღნიშნა, თავარი არის მოგეხსენებათ, ვაქცინას აქვს უცხო სხეული შეყვას ორგანიზმში და შესაბამისად ეს არის ორგანიზმის საპასუხო რეაქცია. გვერდითი ეფექტები შეიძლება ქონდეს, როგორც ტემპერატურული რეაქცია, ასევე არა მხოლოდ ვაქცინისთვის არის დამახასიათებელი, ნებისმიერ სხვა პრეპარატზე შეიძლება განვითარდეს ანაფილაქსიური შოკი და უმნიშვნელოვანესია ამ სიტუაციაში იყოს კლინიკა განმახორციელებელი, ინფრასტრუქტურულად სრულად გამართული, ისევე როგორც შესაბამის სპეციალისტების, როგორც არის პარამედიკოსები, რეანიმატოლოგები, ხელმისაწვდომობა იყოს მყისიერი. ამ კუთხით ჩვენი კლინიკა სრულად გამართული იყო. დღიდან ვაქცინირების ჩაშვებისა ქვეყნის მასშტაბით ჩართულია. თუმცა ფაიზერის ვაქცინაციის შემოტანის შემდგომ, როდესაც ფაიზერი გადანაწილდება 6 კლინიკაში, თბილისის 4 მსხვილ კლინიკაში, რომელიც სრულად აკმაყოფილებს ყველანაირ ინფრასტრუქტურულ თუ კადრების გადამზადების თუ შესაბამისი პარამედიკოსების თუ რეანიმატოლოგების უზრუნველყოფით ამ თემას, რომ განვითარების შემთხვევაში და ნებისმიერ პრეპარატზე განმეორდები შეიძლება ეს იყოს და არა მხოლოდ ვაქცინაციაზე, იყოს მაქსიმალური ინფრასტრუქტურულადაც და ყურადღებითაც მობილიზებულები ხართ. ქაუტნათია, როგორ უნდა მოხდეს რეგისტრაცია და რომელ ასაკობრივ ჯგუფზე ვლაპარაკობთ? აქამდე საუბარი იყო, გიორგი, 60 ჯერ იყო კატეგორიებზე, რომ დავაკონკრეტდეთ, იყო სამედიცინო დაწესებულების პერსონალზე. შემდგომ გაჟღერდა, როგორც მოგეხსენებათ, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან 65 წელს გადაცილებულ ასაკობრივ კატეგორიაზე ვაქცინირების საშუალება 25 მარტიდან. თუმცა დღეს უკვე დაკონკრეტდა, ქალბატონმა თამარ გაბუნიამ დააკონკრეტა, რომ 55-მდე ჩამოიწევს ასაკობრივი. 55 წელს ზემოთ. ზემოთ, დიახ, და ნებისმიერ მსურველს ვაქცინირება ნებაყოფილობითი პროცესია, შესაძლებლობა ექნება ვაქცინირება. ეს მხოლოდ ელექტრონული ვერსიით ხორციელდება თუ ცხელი ხაზის მოქმედება? ელექტრონული პორტალის საშუალებით ხორციელდება. იმდენად რამდენადაც ხედვა ქონდეს განმახორციელებელ კლინიკებს დაჯავშნის და ასე შემდეგ დეტალებზე. ძალიან კარგად არის ეს ორგანიზებული რეგისტრაციის ეს. ალბათ სარეკლამო კამპანია წარიმართება აქტიურად, იმიტომ რომ ხალხს ჭირდება ინფორმაცია. კი ბატონო, როგორც განმახორციელებელის მხრიდან, ანუ ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან და ჯანდაცვის სამინისტროსთანაც ერთ დავაზუსტებ, როგორც თქვენ ბრძანეთ, თუ კი პიროვნება მოკლებულია გადაადგილების საშუალებას ჯანმრთელობის პრობლემებიდან გამომდინარე,
ისევ ხაზგაუსვევ, აუცილებელია იყოს ინფრასტრუქტურაც და ყველა შესაბამისი რგოლი. ამიტომ ვაქცინირება უნდა ჩატარდეს შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში და ამაზე ძალიან სულეთ ნათელია თქვენი პასუხი. დიდი მადლობა, ქალბატონ ნათელია.